მოგესალმებით, გიბრუნდებათ რონდელის ფონდის პროექტი ლაპარაკობს მოსკოვი. დღეს ჩვენ გაგაცნობთ ივნისისთვის მიმოხილვას, თუ როგორ მიმოიხილავდნენ საქართველოს საკითხს რუსულ მედიაში. პირველ რიგში ალბათ უნდა ვახსენოთ, რომ ყველა რუსულ მედიაში სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ განიხილება საქართველოს საკითხი მთლად აქტიურად. განსაკუთრებით ამ თვეში აქტიურობით გამოირჩეოდა რია ნოვოსტი, ტასი და რადიო სპუტნიკი და ყველაზე მთავარი თემა, რომელსაც ისინი განიხილავდნენ ამ შემთხვევაში, იყო საქართველოს ევროკავშირის წევრობა და მისი კანდიდატის საკითხი. Ну, გარკვეულწილად ასევე განიხილებოდა ნატოსთან დაკავშირებული საკითხები და განიხილებოდა ასევე ბიოლაბორატორიების საკითხი, რომელიც პრინციპში ყოველთვის არის ხოლმე პოპულარული. პირველი საკითხი, ну, ეს გახლავთ საქართველოს ევროკავშირის კანდიდატობის საკითხი. Ну, მარტიდან მოყოლებული განსაკუთრებით რუსული მედია, განსაკუთრებით ტასი და რია ნოვოსტი განიხილავენ ხოლმე ამ საკითხს, რომ ну, საქართველო, უკრაინა და მოლდოვა, ну, ვერ მიიღებენ კანდიდატის სტატუსს, ან თუ მიიღებენ, ამ შემთხვევაში მათ გაუჭირდებათ ევროკავშირის წევრობა და ხშირად მოყავთ ხოლმე მაგალითად თურქეთის შემთხვევა, რომელსაც, ну, აქვს კანდიდატის სტატუსი უკვე დიდი ხანია, მაგრამ მან ვერ შეძლო ჯერჯერობით ევროკავშირში გაწევრიანება და ისინი უწოდებენ ხოლმე ამ ევროკავშირის დაპირებას, რომ ეს არის ძრუ დაპირება და რეალურად მათ ისინი ვერ მიიღებენ ეკონომიკურ სარგებელს. მეორე მხრივ კი ისინი ასევე ამბობდნენ, რომ თუ კი ეს ქვეყნები გახდებიან ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები, ამ შემთხვევაში ევროკავშირის ეკონომიკა ძალიან სერიოზულად დაზარალდება. ამ საკითხის წარმატებულად გაშუქებაში რუსულ მედიას გარკვეულწილად ეხმარებოდა ამა თუ იმ ქვეყნის, მათ შორის საქართველოს, გარკვეული პოლიტიკოსების განცხადებები, რომლებიც არც თუ ისე დადებით კონტექსტში მოიხსენიებენ ევროკავშირს და ხშირად ხდებოდა ხოლმე ასევე რუსულ მედიაში მათი ციტირება. და აი რაც შეეხება უკვე 23-24 ივნისის გადაწყვეტილებას, ამაზე ნიკა გვესაუბრება უფრო ვრცლად. მას შემდეგ, რაც 23-24 ივნისს საქართველოს ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი, უფრო სწორედ მიიღო წინაპირობები, რომლებიც უნდა შეესრულებინა მის მისაღებად, ფოკუსი მთლიანად უკრაინიდან და მოლდოვიდან გადმოვიდა საქართველოსზე და ასე იყო საუბარი, ასე ნარატივი იყო, რომ თითქოს ევროკავშირმა უღალატა საქართველოს და რაღაცნაირად ეს რუსული მედია მოუწოდებდა ქართველ ხალხს გამოღვიძებისკენ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ მედია ამას ძალიან აქტიურად აშუქებდა, მარია ზახაროვას ბრიფინგებში ეს მაინც არ მოხვედრილა. საინტერესო არის, რატომ არ საუბრობდა ოფიციალური წარმომადგენელი საგარეო საქმეთა სამინისტროსი, როდესაც ამაზე საუბრობდა მთელი რუსული მედია. მეორე მხრივ იყო ერთი საინტერესო შემთხვევა, როდესაც რადიო სპუტნიკს მისცა ინტერვიუ მგიმოს საერთაშორისო კვლევების ინსტიტუტის წამყვანმა სამეცნიერო თანამშრომელმა სერგეი მარკედონოვმა და მან სცადა, რომ გაეანალიზებინა ეს შემთხვევა და მან პირდაპირ გამოაცხადა, რომ საქართველო გამოაკლდა ლიდერ ტრიოს ამ შემთხვევაში, რაც გამოიხატა რა თქმა უნდა იმაში, რომ მას კანდიდატის სტატუსი არ მისცეს. მან ამის მიზეზებად მოიხსენია რამდენიმე საკითხი, მათ შორის იყო ის, რომ საქართველო თურმე არ შეუერთდა სანქციებს და ასევე ის ცნობილი ნარატივი, რომ თითქოს მეორე ფრონტი არ გახსნეს. მაგრამ ამავე დროს მან გამოაცხადა შემდეგი, რომ თურმე საქართველო ევროპის პოლიტიკოსების მიერ არ აღიქმება ევროპის ნაწილად. რაც შეეხება ბიოლაბორატორიებს, რომელიც მუდმივად ბოლო თვეების განმავლობაში განხილვისაგან იყო, არც თუ ისე ვრცელი იყო ამ თვეში ამ საკითხის განხილვა, თუმცა უკვე რუსეთის ოფიციალურმა პირებმა დაანონსეს, რომ ამ საკითხზე კონსულტაცია დაიწყება მათ პარტნიორ სახელმწიფოებში, მათ შორის სპორტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებში და ასევე შიდა დისკუსიები თავად რუსეთში, თუ რამდენად წარმოადგენენ ბიოლაბორატორიები ზოგადად საფრთხის ქვეყნისათვის. თუმცა რეალურად უნდა აღნიშნოთ, ჩვენ სხვა თვის მიმოხილვებს აღნიშნეთ, რომ ეს ლაბორატორიები არის ასე ვთქვათ რუსეთისთვის ინფორმაციო იარაღი წარო თავისი რუსი მოსახლეობისათვის, რომ თითქოს ეს მათთვის წარმოადგენდეს საფრთხეს, რეალურად კი ამ ქვეყნებში, სადაც ეს ლაბორატორიები არის განთავსებული, მათ ეხმარებათ, ასე ვთქვათ, სამედიცინო სერვისების უზრუნველყოფაში და ასევე ბიოლოგიური უსაფრთხოების გაძლიერებაში. შესაბამისად, რუსეთის ეს მიდგომა ამ საკითხის მიმართ ნამდვილად არის ეგრეთ წოდებული fake news-ი, რითაც ის ცდილობს საკუთარი აუდიტორია დააჯეროს, რომ ეს საკითხი არის ასე ვთქვათ მათთვის საფრთხის შემცველი. უსაფრთხოების და თავდაცვის საკითხებიდან, როგორც ყოველთვის, რუსული მედია ასევე ამ შემთხვევაში ივნისშიც ამახვილებდა ყურადღებას საკმაოდ მძლავრად საქართველოს ნატოს ურთიერთობებზე და იყო საუბარი ნატოს სამიტზე, რომელიც მადრიდში იმართება ამჟამად. შემდეგ ასევე საუბარი იყო იმ რეფორმის შესახებ, რომლის შესახებაც ისაუბრა საქართველოს თავდაცვის მინისტრმა. ეს შეეხებოდა სავალდებულო სამხედრო სამსახურის ეს ცვლილებას, რაც ბუნებრივია განხორციელების შემთხვევაში გააძლიერებს საქართველოს თავდაცვას და საინტერესოა, რომ რუსული მედია ამაზე ამახვილებდა ყურადღებას. ასევე გამოყენებული იყო რამდენჯერმე
ციტირება ხდებოდა რუსულ მედიაში საქართველოს პრემიერის სიტყვები, რომ საქართველომ ჯერ საკუთარ ტერიტორიულ მთლიანობას უნდა მიხედოს და შემდეგ იფიქროს უკვე ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციაზე. ასევე მედიის სტატიებში ტექსტი ამოცემული და ყურადღება სამახვილებს იმაზე, რომ 2012 წლიდან საქართველო კი უახლოვდება ნატოს, მაგრამ მისი საგარეო პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი თითქოს და აღხსენოთ ეს სიტყვა, რადგანაც ამას შეიძლება არ ვეთანხმებოდეთ, რუსეთთან ურთიერთობის ნორმალიზებაა. კი და აქვე აღნიშნავ ასევე ნიკა ნატოს კონტექსტში, რომ ნატო საკითხის განხილვა ესეთი ფართო არცერთ სხვა თვეს არ ყოფილა, აი მაისში და ნუ აპრილში მაგალითად. და ნუ იქნა გამოდი, რომ მადრიდში არის ამ თვეში სამიტი, ნუ დაიწყო უკვე ეს სამიტი პრინციპში და შვედეთისა და ფინეთის გაწევრიანების კონტექსტში უკვე საკმაოდ ხშირად მოიხსენიება საქართველო და უკრაინაც რუსულ მედიაში. შემდეგი საკითხი, რომელიც გვინდა რომ განვიხილოთ, არის ქართველი მებრძოლები, რომლებიც ქართული ლეგიონი, რომელიც იმყოფება უკრაინაში, მოხალისეები და იბრძვიან უკრაინის ხარეს. Ну, საკმაოდ ხშირად ახსენებენ ხოლმე რუსები მათ და ამბობენ, რომ მათ წინააღმდეგ აღიძვრება სისხლის სამართლის აქვე, მათ დაასახელეს რაოდენობა და გაავრცელეს თუ რამდენი ქართველი იბრძვის უკრაინაში. და ასევე რამდენიმე დღის წინ გავრცელა ტასმაც რუ ინფორმაცია, რომ თითქოს მათ გაანადგურეს ქართული ლეგიონი, თუმცა ეს არ შეესაბამებოდა სიმართლეს და შეიძლება ითქვას, რომ მათი მთავარი განსახილველი საკითხი უკრაინის თემის განხილვისას ასევე არის ის ქართული ლეგიონი, რომელიც ამჟამად იმყოფება უკრაინაში. შემდეგი საკითხი ასევე არის მარია ზახაროვას ბრიფინგები, რომელიც არის რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალური წარმომადგენელი და საკმაოდ საინტერესოდ განიხილავს ხოლმე სხვადასხვა საკითხებს, მაგალითად წინათების გავსად მისი ერთ-ერთი მთავარი საკითხი განსახილველი იყო უკრაინის თემა და ასევე დასავლეთის კრიტიკა. ის რა თქმა უნდა ადანაშაულებდა ტრადიციულად უკრაინას რუსეთის მიერ წამოწეულ ომში რეალურად და ნუ ის ასევე ადანაშაულებდა დასავლეთს იმაში, რომ ისინი მუდმივად მიაწოდებენ უკრაინას იარაღს და ამით კონფლიქტს ამწვავებენ. ზახაროვა ასევე ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად უსვამს ხაზს რუსეთისა და სომხეთის ურთიერთობებს. ის ფაქტობრივად თითქმის 4-დან 2-3 ბრიფინგი მან ასე დაიწყო, რომ რუსეთისა და სომხეთის ურთიერთობები ახალ ეტაპზე გადადის, ამიტომ შეიძლება ველოდოთ, რომ სომხეთისა და რუსეთის ურთიერთობები უფრო მეტად გაუმჯობესდება მომავალ თვეებში. საინტერესოა ასევე ისიც, რომ კალინინგრადის საკითხი არ განუხილავს ზახაროვას მთავარ თემებში, ანუ მის მიერ საკითხულ სპიჩში და უბრალოდ კითხვაზე გასცა პასუხი და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან რეალურად ეს შეიძლება მიუთითებდეს იმას, რომ ამ საკითხზე რეალურად რუსეთს არ აქვს შეჯერებული ერთიანი პოზიცია და არ იციან თუ რა ისაუბრონ ამაზე და რა იყოს მათი message box-ი. და ბოლო საკითხი, რომელიც ასევე აუცილებელია ახსენოთ, ეს არის 3+3 ფორმატი, რომელშიც ნუ საქართველოს მიიწვიეს გასულ წელს, თუმცა ანუ საქართველომ უარი განაცხადა მასში მონაწილეობაზე, მაგრამ ზახაროვას თქმით იგეგმება მომავალი შეხვედრა და სავარაუდოდ საქართველოს იქნება ამაზე მიწვეული და საინტერესო იქნება, როგორ განვითარდება ამ საკითხის ირგვლივ სიტუაცია. და ასევე ვახსენოთ რამდენიმე საკითხი, რომელიც იყო განხილული ასევე რუსულ მედიაში და პირველი მათგანი ეს არის რეფერენდუმი, რომელიც ოკუპირებულ ცხინვალში უნდა ჩატარებულიყო, თუმცა შემდეგ უკვე ის გააუქმეს. რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა დმიტრი პესკოვმა ამის შესახებ თქვა, რომ ეს იქნებოდა ერთგვარი იურიდიული კაზუსი, ამიტომ მას სჭირდებოდა გარკვევა იქამდე, ვიდრე საერთოდ დაინიშნებოდა ოდესმე. და ამგვარად რუსეთის ფედერაციამ საკუთარი პოზიცია დააფიქსირა ამის შესახებ. რამდენიმე სტატია შეეხებოდა ქართულ სპორტსაც. ერთ-ერთის მიხედვით, ქართველმა სპორტსმენებმა მიიღეს იმ ტურნირში მონაწილეობა, რომელსაც მართავდა ანატოლი რახლინი. ანატოლი რახლინი კი არის ვლადიმერ პუტინის მწვრთნელი ძიუდოში. და ბოლოს რუსულ მედიაში ასევე ისაუბრეს რუსეთის სატრანზიტო ფუნქციაზე. და აქ შეიძლება ვიფიქროთ ისიც, რომ რაღაცნაირად ისინი უფრთხიან ამ სატრანზიტო ფუნქციის წართმევას ან გადასვლას რომელიმე სხვა სახელმწიფოსთან, რომელიც მაგალითად შეიძლება იყოს თუნდაც საქართველოც, თუ ჩინეთი მას გამოიყენებს სატრანზიტო ქვეყნად. ამით ვასრულებთ ივნისისთვის მიმოხილვას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შემოგვიერთდით შემდეგი თვის მიმოხილვაში.